ესე იგი, ნახოთ როგორ ავაგოთ ახლა აი ეს ზუსტად რა შეიძლება ერთ-ერთში მივამგვაროთ. პირველი, ესე იგი, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ აი ამ ზუსტად აი ამ ნაწილს მაგალითად ვიღებთ წრიდან. წრის რაღაც ნაწილი არის. და ეს ჩვენ ნახეთ როგორ მივიღოთ, მაგრამ მაინც მოდი გამეორებისთვის გეტყვით, რომ ეს ერთი ნაწილი უნდა მივიღოთ წრისგან. შემდეგ დავაკოპიროთ და დავატრიალოთ გარკვეული გრადუსული მიკუთხით, რომ სიმეტრიულად იყოს ერთმანეთისგან დაცილებული. და შემდეგ ერთ, ასე ვთქვათ, აი ამ წრეს რომ ვივიღებთ, აი ამ სამ ნაწილს, შემდეგ ისინიც კოპირდება და უბრალოდ ზომაში პატარავდება, ასე ვთქვათ, იცვლება ზომაში. მოდი ახლა ნახოთ ზუსტად ერთ-ერთში როგორ მივიღოთ აი ეგ. მაგალითად, ნახეთ, მოდი ჯერ ძალიან უხეშად გავაკეთებ, წარმოდგენა რო გქონდეს. აი ავიღეთ რაღაცა წრე. შიფტ-ალტის დახმარებით წრეს მივიღებთ. მოდი ახალი ლეიერი ავიღოთ. ჩავასხათ ამ ახალ ლეიერში ფერი. Alt backspace-ით. შემდეგ ნახე რას ვაკეთებთ. აი მას გადავრთავთ აქეთ, რომ ეს შეგვეძლოს აი მონიშნის გადაადგილება. ეხლა ნახეთ, აი ეს ნაწილი გვინდა მივიღოთ. დილეიზე დავაწვევით და მოუჭრით. შემდეგ აი აქაც ეს სწორი ნაწილი უნდა იყოს, აი ეს სწორი ნაწილი, ხო? ამიტომ აქედან ავიღებ ოთხკუთხედ მონიშნას, გადავატარებ აი ესე დილეიტით. წავშლი და მივიღებ აი ესეთ რაღაც ნაწილს. მაგრამ ეს რომ ეს ზუსტად მივიღო, სწორად გავაკეთო და ასე ვთქვათ, მასშტაბებში გავაკეთო, ამისათვის მოდი მე აქედან წამოვიღებ სახაზავებს. აი ეს შუაში და აქედან წამოვიღებ სახაზავს, აი ეს შუაში. ეხლა ნახე რა ხდება. აი აქაც ახლა მე რა თმინდა ეგ, ეხლა მოდი მაგაზე ვისაუბროთ, რა თმინდა ეს სახაზავი მე აი აქ. იმისთვის მჭირდება ეს სახაზავი მე აქ, რომ იმისთვის მჭირდება ეს სახაზავი მე აქ, რომ ნახეთ რა ხდება. თუ დავაკვირდები აი ამ ნაწილის რაღაც, აი ეს ამ ცენტრიდან ზემოთ არის აწეული, მაგრამ აი ეს ჰორიზონტალური ცენტრიდან ზემოთ, მაგრამ ვერტიკალზე თუ დავაკვირდები, თუ პირიქით არის, ხო, ვერტიკალზე უკაცრავად, აი აქეთ არის გადმოწეული. ანუ მე ეს ხლა ეს როგორც ქონა აგებული, რა თქმა უნდა, სწორად არისო. ამიტომ მე სახაზავს წამოვიღებ ეხლა აქედან და ვიცი ცენტრი სადაც არის, რომ აი მოყვება კურსორს, მაგრამ აი სადაც აღარ გამოყვება, აი აქ უკვე ცენტრი ეს არის. იგივე ეხლა აი აქედან წამოვიღებ, ნახეთ, კურსორს მოყვება სახაზავს, სადაც აი უკვე აქ ცენტრი ეს არის. და ეხლა ნახე რას გავაკეთებ. აი აქ მექნება უკვე ცენტრი მე. როცა მე ახლა აქედან წრეს ავიღებ, აი წრეს ავიღებ. აი აქ. და ჯობია რომ კიდე ახლოში მოვიტანოთ და კარგად დავინახოთ რომ წრეს ად არის, აი აქ. Shift-Alt-ს დავაწვევი, რომ Shift-Alt-ის გარეშე წრე აი ესე მიდის, მაგრამ როგორც კი Shift-ს და Alt-ს დავაწვევი, აი ესე, ასე ვთქვათ, წრეს მივიღებ ესეთნაირად. აი ეს. ეხლა მე ამაში ფერს თუ ჩავასხავ, ეხლა გავყვეთ ესე ახალ ლეიერს ავიღებ, პიპეტკას ავიღებ, ფერსაც აი აქედან ავიღებ და Alt Backspace-ით ფერს ჩავასხავ. Control V-ით, ნუ არ გვინდა ჯერ მონიშნვის მოხსნა, მოდი ჯობია. ეხლა რა გავაკეთოთ? აი ეს გადავიტანოთ, აი აქ მონიშნა გადავიტანოთ ქვემოთ, აი აქ. ანუ ეხლა მე ესე delete-ით შემიძლია ჩავაჭრა აი ესე და მივიღო, მაგრამ აი აქ რა მანძილით არის დაახლოებით, ნუ ეს ხა თვალის ზომით კი ბატონო, ოღონდ მოჭრა უნდა განხორციელდეს მე უკვე აქ ზემოთ, აი ზემოთ მოჭრა უნდა განხორციელდეს ზემოთ. ამიტომ შემიძლია ეს ხა delete-ით აი აქ დავჭრა, ან შემიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთო პრინციპში.
მონიშნა შეიძლება გაადიდო და მერე ჩამოჭრა, ან ნუდი აი ეს, აი აქ ნახე ცოტა, რა თქმა უნდა, სქელია, აი აქ რა თქმა უნდა ვიწროვდება. ამიტომ მოდი ესეთნაირად გავაკეთებ, რომ აი დაახლოებით ესეთი რაღაც იყოს. ან შემიძლია მონიშნაც გავადიდო მაგალითად აი ისა სელექტიდან. ნახე transform selected. Ai zmonișna. Gavadido. S ras momcem se hla. S imas momcem se hla. Ai ese. Ai ese tnaia tmi ure pai. Ai ese tnaia. Te hla nahe. Ai ac. Ese mojri. Ai შეიძლება ცოტა აქეთ მოვწიო კიდეც, იმიტომ რომ ძალიან სქელი არ იყოს. Და ახლობთ ესეთ რაღაცას გავაკეთებ. Მაგრამ აი აქ ნახე, მე ხლა ესეც არ იქნება სწორი ნახე, იმიტომ რომ აი აქ თითქოს უფრო სქელია, აი აქ თითქოს უფრო ვიწროვდება. Აი ესეთ ნიუანსებს მიაქციეთ ხოლმე ყურადღება. Რომ აი ზუსტად გამოვიდეს ისე როგორც ჩვენ გვინდა. Პრინციპში ესე იგი აქედან გამომდინარე ჩვენ აი ეს წრის გადიდება არც კი გვაწყობდა. Ანუ ამასაც მიაქცია ყურადღება. Აი იყოს ის ზომა რაც არის, თავისი ზომა უბრალოდ ეხლა ამას ოდნავ ჩამოვწევ ქვემოთ. Და ახლოებით ალბათ აი ესეთნაირად, აი ეს. Და delete-ით. აი ესეთნაირად გავაკეთებ. Ეხლა მოჭრას გავაკეთებ, რა თქმა უნდა, აქ ზემოთ. აი აქ ზემოთ გავაკეთებ მოჭრას. Ანუ ავიღებ ესე იგი, ნუ დაახლოებით აი თუნდაც კიდე ერთხელ მოვიშველიოთ სახაზავი. აქაც შეგვეძლოთ ჩვენ ეს სახაზავი მოგეშველიებინა, ნახეთ. სანამ ჩავჭრიდით. აი აქედან წამოგვეღო და დაახლოებით აი აქ. აი ესე თქვათ, აი ამდენზე გადმოცილებულიყო რა. მაშინ ესე იგი ამ იმას მონიშნოს, აი ზემოთ ავწევდით, ხედე, აი აქ. ანუ გადაკვეთა უნდა მიგვეღო აი ამ ადგილზე. Ai am წრის ნაწილის, აი აქ უნდა ყოფილიყო გადაკვეთა. Და ასევე ზემოდან ჩამოგვეწია და დაახლოებით აი ეს მანძილი. Ანუ აი აქედან აქამდე უნდა მიგვეღო ჩვენ ახლა ეს ნაწილი. Და კი ბატონო, ახლა რა ხან კვეთა აი აქ არის, აი მონიშნულის და თვითონ აი ამ ლურჯი ფონის რა ხან კვეთა აი აქ არის. ასევე კიდე კონტროლ პლუსით შეგვიძლია ახლოში მოვიტანოთ, აი ნახე ზუსტად გავაკეთოთ კვეთა აი აქ. Შემდეგ delay-ს თუ დავაწყაპუნებთ. აი, ზუსტად მივიღებთ აი აქ. შეგვიძლია კიდე ზემოთ აგვეწია 1 პიქსელით, აი ეს ნიუანსი შეიძლება გაითვალისწინო, აი ზემოთ. კიდე 1 პიქსელით და delay-ით აი ზუსტად მოხდა აი აქ ჩაჭრა. Control D-თი მოხსნი მონიშნას. ასევე აი აქედან ავიღებ 4 კუთხეც და უკვე აი აქ კი არა ახლა, აი აქ გადავატარებ, აი ესე. აჰა. აი ამას მოვაქცე მონიშნაში, რომ მე delay-ით წავშალო. Control D-თი მოხსნი მონიშნას. და აი ზუსტად ის ნაწილი აი აქ, აი ნახე, აქაც. აი ესე გადმოცილებული აი აქეთ, ზემოდანაც აი ესე აი აქ გაკეთებული. აი ზუსტად იგივე ვარიანტი მივიღეთ ჩვენ. ეხა პრაქტიკაში ჩვენ ნახეთ, რომ ესე იგი ამას აკოპირებდა უმეტესობა ესეთნაირად და მე რეატრიალებდა. Არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა ეს რო დავაკოპირო აქვე, ანუ კოპირება ხდებოდა ესეთნაირად, ნახე დაახლოებით. აი ესეთნაირად. ესე რა თქმა უნდა, ეს არ ივარგებს არც ერთ ვარიანტში. აი ნახე, არც ერთ ვარიანტში ეს არ ივარგებს. Ну კიდე შეიძლება მე კი Ctrl T-თი ეს დააპატარაო და მიიღო ესეთი რაღაც. მაგრამ ну რა თქმა უნდა, მაინც სწორი მუშაობა ჩემი აზრით ესე არ იქნება, იმიტომ რომ ნახე აი აქ ზომები ძალიან იცვლება აი ამასთან შედარებით, ნახე დაპატარავების დროს. ან თუ ესეთნაირად გავაკეთებთ შეიძლება მასშტაბირების დროს რაღაც დაიროყეს კონსტრუქციები, ან ნახე მოკლედ ბევრი წვალება დაგჭირდება შეიძლება ესე ითქვას. ამიტომ მოდი გავაკეთოთ შემდეგნაირად, როგორც წესია.
Da, როგორც, ნუ ეხა ეს მიმაჩნია ეს ესტორატორი, თქვენ შეგიძლიათ სხვანაირადაც იმუშაოთ. ახლა რა ხდება? ესე იგი, მე ეს უნდა დავატრიალო ეხლა, საბოლოო ჯამში, ხო, მაინც უნდა დაგვეტრიალებინა, თუნდაც ეგრე დაგვეკოპირებინა, ხო? დატრიალება უნდა მოხდეს, ეხლა ნახე რამდენი გრადუსით. მთლიანად ვიცით წრის გარშემო გრადუსული ზომა ეს არის 360. Da, სამზე უნდა გავყოთ, იმიტომ რომ სამი ნაწილი უნდა ასე ვთქვათ, განვათავსოთ წრის გარშემო, ხო? 360 რო სამზე გავყო, ეს არის 120. Anu, უნდა დატრიალდეს 120 გრადუსიანი კუთხით. 120 გრადუსიანი კუთხით. Ეხლა, რა თქმა უნდა, Ctrl T ისევ ან იგივე აქედან ვით ჩვენ edit transform და იგივე rotate. Da, ეხლა ეს ნიშანი, ხშირ შემთხვევაში ზოგან არ ჩდება ხოლმე ეგ ნიშანი. Და ნახე, რო გამოჩდეს აი აქ აი კონტროლტის შემთხვევაში. Აი ეს უნდა იყოს გააქტიურებული. Თუ ეს ფიჩკა მოხსნილია, აქ აი ეს ცენტრი, ან ცენტრის ის არ იქნება ნიშანი. Აი ამ ფიჩკას გააქტიურებ, ცენტრიც გამოჩდება. Ეხლა რა თმინდა ეს? Კიდე ერთხელ გამეორდები, რომ მე აი რომ დავატრიალო ეხლა ეს, ნახე, ეს დატრიალდება აი ამ ცენტრის გარშემო და ესე იტრიალებს. ამიტომ მე ეს ცენტრი სად უნდა გადავიტანო? ეს ცენტრი უნდა გადავიტანო აი აქ. Და არა აქ, ეს არ აგვერიოს, აი ეს ნაწილი, აი ეს ადგილი არ აგვერიოს. Რატო? იმიტომ რომ ცენტრი იყო აი აქ. როგორც წრის შექმნა დავიწყეთ აი აქედან. წამოვიღებ ახლა იმას გადმოვიტან აი აქ. ესეც, ნუ ურაც აღებია რომ აი კონტროლ პლუსით ახლოში მოვიტანოთ. აი ნახე რამ ხელა ეს აქვს, ცდომილება აქვს, ხედავ? Აი წამოვიღებ ახლა დავსვამ აი აქ. ზუსტად გამომივიდეს. Და 120 გრადუსიანი კუთხით. ეს შემიძლია აი აქ ჩაუწერო. Ან თვითონაც წერს აი აქ გრადუსებს, აი ნახეთ კურსორის ზემოთ. აი აქ წერს გრადუსებს, მაგრამ მოდი პირდაპირ აქ ჩაუწეროთ 120 გრადუსი. 120. Da, igad movida. Ogon manamde ra unda gagveketebina. Unda dagvekopirebina, ra tkma unda bunebrivia. Ai ak, kopireba es ikneva marjona ghilakidan duplicate layer an martivat Ctrl G. Shemdeg Ctrl T isev. Centri gadmovitaunt ai ak. მოვიტანოთ ახლოში, აბა რა ხერ ახლაც თომი ხომ ზუსტად დავსვით. Და ამის შემდეგ უკვე აი აქ ზემოთ ჩავწეროთ 120 და მივიღეთ აი ზუსტად აი ეს. ოკეი. იგივე. გავიმეოროთ. Ctrl J. Ctrl T. და აქაც იგივე. ორონდეს ცენტრი გადავიტანოთ. აი აქ ცენტრი აქ ხوار დავსვით ახან. არ მიმიქცევია ყურადღება ბოდიშით. როგორც სუდათ მეჩვენა ეს. Ctrl J, Ctrl T. და ცენტრი აი აქ უნდა იყოს. და აი მოდი აქ დავსვათ აი ეს ცენტრი. მიუწეთ აქ 120 გრადუსი და ზუსტად დაჯდა აი აქ. კი ბატონო. შემდეგ კიდე Ctrl J. ამოვიღოთ ეს ცენტრი დავსვათ აი აქ. აქაც კიდე 120 გრადუსი და მივიღეთ აი ეს. ეხლა ნახეთ ეს სამივე. რაღაც ეს არ მომწონს და ზუსტად ვერ დავსვით ცენტრი თუ რა. ეს შემიძლია ხა სამივე ან გავაერთიანო, ან ჩავსო ერთ ჯგუფში.
Zamit. Ai să ceau să ai am cop și ac. Da șemdeg estava copiro com nu sa duplicate grup. Ai da vot și ai scu. Șemdeg acats control T. Da ucă shift altit. Ai ac da shift altit. Ai ese. Tava patarao. Ai ese. Da, ok, relaxați-vă, capunebit aia. Urol te-a dat reale, va da cirdeva, am snahe, dat reale, va da cirdeva. Aia, sanșe guzli, e salke, tu ar da va reale, ta e salke, ce mi zli, aia, ok, delay ti tache dan sau șalo. Am deleted, am ies în ahot romelia, da, iac deleted, test sau șalo, ce mi zli aia. An? Este tirat să gau, ok, tot. Tava trialot. Da, e serio, este canabari națiilor, pus aia. Aies. Și asta mă stăt igiue gaua că tot. Kide ertxel aies. Tava copirot. Control T. Control G. Anu kide ertis. Și eu cunat jupi. Acas ratkva unda control T. Da șemdeg shift altit. Hai să dau copirot. Am dau atrialot și guzli, am zedmeti națiili moucrat. Aia și guzli, e să-ți cava chetot. Rautic layer ze abgavart, e să-ți cava vitualist ținut. Aia am layer ze delayti, și am legat layer ze, aia că se delayti. Control D-ti mă obznat, mă unișna. Ai este gachet te voda. Asta tu ca ta este națili. Windows-i dan șegrit le-a gamovit zaho history. Ai ake dan. Tabrun de națili ze sadat. Kinda aici os. Să mic aiac. Eu uite pa ca s-o țigradus. Ai se mogle taies niu an sebi ich nebuda gasa toalist ține beli. Dar ar cina tu că ik varsklavia da sasmeli da stroke-ebi gasaketebeli danarcheni absolutrat mi mgoni qualaferi gasagebi iqo anu eseti tsrulmani nuansebi dagvjirdeba chven ro gamoviqenot aes Ai să axazave bi, soma manzilis, da, ase shemdeg, da, ase shemdeg. Ai mei maxos magalitat, kide rotsa F-list logos vaketebdit. Ai ikats eseti tsrulmanebi unda gamoguiqenebina. Ai magalitat ekhla es chven ro gavaketet. Ze elipsit. Ai esetnairat. Mai maxos, macaz dacuri da patara ratul este titlul mane bista zome bista maștabire bista camuri ne bai mitoro, sa e tot jam și mere design și rochaj des, ai soret magaze, conda urat repa.
აქ როცა ესე იგი კიდე ერთხელ გავამახვილეთ ყურადღება, როცა ესე იგი მე ვამუშავებ კონტურს, მაშინ აქ უნდა გამოვუთიშოთ ფერი, ჯობია უკეთესია რომ კონტური დამუშავდეს და უბრალოდ კონტურს მივცეთ აი ეგ თვითონ ფერი რა. ა ეს მე წუთი პირიქით ამას ფერი გავუთიშოთ. Holo, conturze tu gadaval, taia, conturze tu gadaval, ima șeglia peri misția, conturze. Anșilio se tot ar da activ des conturi. Anu am ის ჩამოწევის dros, ევიდროს სახაზავი რო გამოვიყენეთ, ხო? Აი აქ. Da plus, aia, akedanac gamoviqenet sakhazavi ro sorat chamogvetsia, kho, ai es. Ai es etnaira. Da aset chemtrovashi ukve miviret. Ase vtkat, ai eseti ragatsa. Он ещё могхнат монишна და შემდეგ შემდეგ გადავიდეთ თითოეულ წერტილზე. Აი ზუსტად ესე ჩამოვწევთ. Он ჯერ წერტილებინა დაგვესვა ბუნებრივია აი აქ. Ანუ მე ის მინდა გაგახსენოთ რომ ზუსტად როგორ უნდა იმუშაოთ. Აი ფოთლის შექმნისასაც იქ პატარა სახაზავი კიდე გამოგვადგა. Anu zusti mușaoba, roca ese martlat mere uge. Shen portfolios tu san ragatsis tu saketeb, ase vtkvat. Loguebs ik didi mnishneloba aks. Simetrieebs. Anu simetrieebis gareshe uge. Vodishit. Simetrieebis gareshe ratkma unda rtulia mere uge. Is vizualis tsarmochena. Ai esetnaet akats. Ekhla ak სახაზავის გარეშე შეიძლება ზუსტად ვერ დასვა ამის გასწრივ წერტილი, ხო? Ამიტომ წამოიღე ფაკედან სახაზავს, აი ამ წერტილთან მიიტან. Და ესე იგი ამის პარალელურად წერტილი აქ მოუწევს, ხო? შუა ხაზი გვაქვს, ამიტომ მოკიდებ ხოლმე ჩაცევ აი ეს. Უკვე საბოლოო ჯამში სიმეტრიები ისე როგორც ჩვენ გვინდა მიღებულია. Აი მაგალითად ახლა ავიღოთ იგივე ლოგო. ეს ლოგო კი არა, ეს ფოტოლი, ხო? Ese წაგრძელებულად. Აქ უკვე ხებზე მუშაობდით, ხო? Მახსოვს აი ესე. ხებზე. Აი ამ წერტილზე თუ შეიძლება ბუნებრივია. Მოდი ახლოში მოვიტანოთ აქ ალტის დახმარებით მოხდებოდა ეს ყველაფერი. Ძალიან მყარი რომ იმუშაოს ალც ვაწვევით და შემდეგ გადავაადგილებთ. ეხლა ნახე რა ხდება. აი აქაც შენ რამდენზე უნდა გადაადგილო, ხო უნდა იცოდე. აქ უკვე პატარა სახაზავი გვეხმარება. აი რაში გვეხმარება ეხლა იქ ეს პატარა სახაზავი, რა ნიუანსი არის. აი მაგალითად ეხლა ეს რამდენზე გადავაადგილე, როგორ გავიგო მე? აი აქედან შემდეგ აი ამა ჩორის მანძილი უნდა გავიგო, ამა ჩორის მანძილი. იმიტომ რომ ნახე ეს ახლა ფაქტიურად აშკარად მეტი შეკეცილია ვიდრე აი ეს, ხო? აი თვალით ახლა ამისი ასე ვთქვათ, რაღაც ესეთი წვრილმანების გასწორება ცოტა რთულია. ამიტომ ეხლა მე აი ამ სახაზავს ნახე, რამდენი წვრილმანი სჭირდება. აი ამ სახაზავს ავიღებ, გავავლებ აი აქ ესე მანძილს. წამოვიღებ ახლა ოღონდ ჯერ პირიქით აი აქ უნდა გამეკეთებინა კიდე ერთი სახაზავი აი აქ. ხა წამოვიღებ აი ამას. აი აქ. მერე კიდე აქ სახაზავს აი აქ და აი ამის შემდეგ. ავიღებდი აი ამ ხელსაწყოს. ესე იგი ნახე აი ეს, ნახე რა ხელაზეა თომილება უკვე. აი ესე იგი აი ეს. აი აქ ამდე უნდა მიმეწია. მიხვდით? აი ესეთ რამდენ წვრილმანზე არის რამდენ წვრილმანზეა საუბარი. აი ესეთი რაღაც ნიუანსები უნდა გავითვალისწინოთ. გააქვთ რამე შეკითხვა ამასთან დაკავშირებით? აი ნახეთ ახლა აბსოლუტურად სიმეტრიაში ჯდება. იგივენაირად გავაკეთებდით აქედანაც. აი ეს პატარა წვრილმანი ნიუანსები ხშირად უნდა გამოვიყენოთ. გააქვთ რამე შეკითხვა ამასთან დაკავშირებით? Mi-ar Ki, baton. Amitom, aseti...
ეს ხელსაწყოები გამოიყენეთ ხშირად, რომ ეს ვიზუალში და მეორე უკვე სიმეტრიაში დასვათ თქვენი ნამუშევრები. მოკლედ გავაზიარებ ახლა ეკრანს. წესით რა ვიცი, კითხვები მე მგონი არ უნდა გქონდეს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ ახლა ახსენით. Avit tu rame și gitrobi, ca ce mi-i zile, kide ertel ca vi meoro, proies, asa tu ca trilmane bi, race la ce ne-au sunit, sabolo, jamši, se ghi auțile beli, ai mistuis rom, sustat și ucnatis, asa tu ca componenti, rasat, azeț mușop, asa tu ca modi, am asa tu aușli, dar modi kide ertel, neseti ragat, modi am asta, malavarm, girdeba, ესე იგი, შემდეგი, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ შემდეგი დავალება. ეს დავალება იქნება ესეთი. ნახოთ აი აქ რაღაც სავიზიტო ბარათი და ნახეთ ავა გადავხედოთ და როგორ შეგვიძლია დავიწყოთ ამ სავიზიტო ბარათის გაკეთება. ანუ აქ საუბარი რაზეა, იცით, აი თითქოს რაღაცა ესეთი ეფექტზე. ესეთ ეფექტზეა საუბარი. შეიძლება ესე ითქვას. Და ამიტომ ეგ მაინტერესებს, აი როგორ შეგვიძლია ახლა ეს, რისგან იქმნება ეს ეფექტი. Და თქვენ როგორ დაიწყებდით ამის გაკეთებას, მოდი ეს ნახოთ. რო უკვე ესეთი მსგავსი რაღაცები ჩვენ უკვე უნდა გამომუშავებული ჰქონდეს. თუ როგორ შეიძლება მსგავსი რაღაცები შექმნა. Ჩვენ გავითვალისწინოთ ისიც, რომ ზოგადად ესე იგი, როცა ვიწყებთ სავიზიტო ბარათის გაკეთებას, უნდა იყოს მაგალითად იგივე 9 5-ზე ან რაღაც ესეთი მსგავსი, მოდი ამას გავთიშავ. 9 5 სანტიმეტრებში და ასე შემდეგ. Ამ როგორ შეგვიძლია ესეთი რაღაცის გაკეთება და რა იწვევს ესეთ ეფექტს? Შეგიძლიათ მითხრათ ვინმე? ბექგრაუნდზე ჩავასხავ მსგავს ფერს, არა? თავისთავად რა თქმა უნდა, ბექგრაუნდზე ჩავასხავთ ფერს, კი ბატონო. მაგრამ იქ რა მაგ ჩასხმასში ცოტა რაღაც ასე ვთქვათ, გასათვალისწინებელია და ამიტომ რაზეა საუბარი, აბა რა უნდა გავითვალისწინოთ აი მაგ მინდა რომ მითხრათ. ასე იგი, ნახეთ, ეფექტს ქმნის აი ეს ორფეროვანი, ან ორ ფერს ხო ხედავთ, აი რაღაც ფერში არის განსხვავება რაღაც ფერებში, აი კუთხე არის აი აქ. აი მოდი გავაკეთოთ ახლა ჩვენც რა თქმა უნდა ანალოგიურად. ასე იგი, ნაწილი აი აქ. ავიღოთ ესეთი ნაწილი. Ცოტა ის უფრო დავაპატარაოთ, ამიტომ Select-დან Transform Select-ით შემოვწიოთ აი ეს. ესე და, ну, დავეთანხმოთ. Enter-ი. Და ჩავასხათ ახლა ახალ layer-ზე გადავიდეთ. ავიღოთ აი აქ პიპეტკა. ავიღოთ რაღაც ეს ფერი. და ჩავასხათ Alt Backspace-ით. Ახლა თუ დააკვირდებით აი აქ, თუ არ ვწდები, ერთი ტონალობის ფერი კი არ არის ჩასმული აი აქეთ ამ ხარეს. აბა რა ფერია ჩასმული და როგორ არის ჩასმული ვინ მეტყვის? გრადიენტული ფერია სავარაუდოდ. გრადიენტული, აი უფრო ღია ფერისკენ მოდის. მოდი ნახოთ აბა ჩვენც რა გამოგვივა. მივიდეთ აი აქ. აქედან გამოვიძახოთ გრადიენტი და აი აქ ორი ფერი გვინდა. ერთ ფერში ჩავასხათ აი აქ მუქი, მეორე ფერში ჩავასხათ რა თქმა უნდა ბევრად უფრო ღია ფერი. შეიძლება აქაც გრადიენტული იყოს ჩასმული, ხო, სურათის თუ
Mai este naivet. Eha modi mi aket pahares ma unișnau. Aket pahares ma unișnau. Vezi ma unișne barat cu am daiac. Anșe mi le tavi sub plataia mitatski ma unișnau. Ese. Da modi ce au asfat es gradienti. Nu a kehla sa varaudot. Și mi-e vrea de tit cosa ies. Cotre aiac. Acum și eu zlu prometat ca gueria o e bina. Nahot. Și ai zlu bu da upro ca gueria o e bina. Odiac. Ovida un tahloși. Ai speri prohia roios. Nu e sari, da? Iată, nu ca să gebi, am odies ceava s-a tac ce ulei brugur, ce ai speri, ba, nu muki dan, nu e chitken ce ai speri. Control de ti mox na tehla moni și nu ai ec, dar nu e smivirit asevtcat. Eha modi, dar ar ce națil s-a smiu hedut. Dar ar ce națil se ugoi, gulis mai baro, ai es efecti unda și ei cna sa iac. Ai rat, ai es efecti unda și ei cna sa iac. Iba tonu modi eha ce ne se efecti și eu cna ce am degnairat. Ai ehla es rogur unda gawa ketu taba. Ai es riti și ei leba gawa ketu ta ai es națili. Ai es uiteli națili. Da, atcma unda uketesia bunebriuia pentuli tamas mi uquet. Da, s-a arătat amas ca vaketep, ce am de gnairat. Ezegi. Ai cargat tavac virdet, rom. Arat națili, da, hloi, tai este gnairat, i kneba. Ai achet. An șeileba sunt li anatați ca acheto princip și. Nahet rogur aiac. Ați zâmbit ce am de gând că am avut eu tot aceta și eu cred tot rachteba. Ai bolum de iar, ai hoa e schibaton. Aș ne se exadra ca aiac. Și am de gai iese. Sadra ca aiac. Ai eset nairat ta. Nu merek ide to zustat ver mi viret ase vtkvat is rats chven gvinda. Tavistavot mere ukve. Ano nai nakhe radze maqs ekha saubar. Me ak jer pers archavas kham bunebrevia. Imito archavas kham ro. Zustat is unda shevkna rats. Ak aris is amitom nakhet ras vaketeb gadavdivar me ukve ai am khelsatsquze romelsats kvia. Direct selection tool-i da ai amit mdi akhloshi movitanot ai es control plus-it rom pro uket nakhot tu razia saubari. Esegi ak metat tsire manzili unda iqos ai rogorc ak aris ert-ert tsertilze avia chamovtsem am tsertils kvemot ai ese. Ai ec bolosken. Savaraudo taiam. Meti gashla unda kondes da. Ese ikneba. Da, ase vtkvat ai aket tats igive situatsia. Ak kide upro shedarebit kide upro vitro. Mokidot kheli da chamovita unt ai shedarebit upro vitroa vidre ai aketam khare. Na es. Так, албат мети шевицроеба даჭირდება კიდე.
Ai, ești nairat. Păi, da, o să te hlăs, s-o statim zoma zero gurțari. Obralut. Da, es kashlili unda iqos es. Ai, es. Ai, amas gavșlu, da, zusta taic perseze ceava schaut. Ak, kac, da, ahlavit, nu e eset situația. Mogret, ehla, ja, unda, okrat, margin aghi lakidan. Make selection. Ok, rilaki, tak mă uiniște bai snațele. Ai snațele, mă uiniște bai mehla, ha layer scaus, ne bune vreo ia da, ajak, pipet, kitau, irep, zusta, taiam, pers. Da, alt backspace, it, ciao. Control, deti, mă uiniște, mă uiniște. Ai mi uire, is națele, rad sunda, mimero. Sătnăiat, șemde, cucu, ai amas gavaget. Aiac. Ai am nățeles galaket. Dacă ți analogi urat sau pentulit. I zeu pentulit aiac. S-a dat să ai am nățeles și ese. S-a dat să ai achet. Doar da mere șeva sore pkide, da, ia keset nairat. Mi-am goni, zusta taris. Nu, doar da agerau, că visev direct selection tools, cer moxni monișna, spela certez, da, șemdeg monișna, va iam titeul certez, da, ok, ai achedan. Se tot va controle. Tu ram manzilze, da, rogor minda, se tot. No, peris ceas ma. Acat analogii urat margin ahilaki. Make selection. Ok, relaxe dați capune bit. Da, i se va hal layer ze. Da, ce am uțeva, da, cirdeva, nahe, aiec. Amitom, selecti dan. Transform selected. Ce am avut să-mi cuemotru paraudes bolom de. Ai bolom de ro paraudes sunt. Nu mi vit. O din nou și ai zile, o solo din nou și ai. Ana ia că dana ți modi ahlo și mă uit anotru, dau in ahot rasua că te ptaki dan ce ai zile, o din nou. Cuemot ce am avut să-i ot. Ან შეგვეძლო თავიდანვე გაგვესწორებინა. Კაი, მოდი. დავეთანხმოთ. Მაგრამ აი სიმეტრიას ვეღარ დავიცავთ. ამიტომ მოდი ეს ჯობდა ბევრად გაგვეკეთებინა. Აი აქ ნახეთ. Ფერსო ჩავასხავთ, საბოლოო ჯამში ვერ მივიღებთ. Ai, ac, nahi, bolum de arari, ce am uțeul. Am uitat, mi se ghise, am fuzat o zeca, da, val. Da, vați ca pune, am certil, da, am certil, sub rol, cu emot, ce am uțeul. Ai, se tnaiat. Ai, zustat mi virep, se tot cot relax. Schiva tonul, ahlau, că margina rilaki, make selection. Ok. Da, vă tahme bit. Da, e ca hal layer ze ceva, s-a moclet pers. I give pers at comuna alt backspace it. Control D ti mox ni moni shtas. Da, i mi vire zustat is. Rat smindo da. Ubrol tak muki, muki peria ceas muli. Ai ac nahet, es muki peria ceas muli. Și dare bit. Am de rogor mov nici nu e la es nazili, abă. Ai vin metru se es nazili, rogor mov nici noru ac peri ceva, s-aiam. Or uite-l șori, sunt pro muki peri una ceva. Da, s-a dat trus gradientul peri a ceas muli, mere uite-l zet, nu magazet mi alt. Agram, aia cum pro muki peri rogur ceva sa, vis și uzlia mi tras. Rogur mă unișnă. Am pe rogur, ninscaș pe rogur ceva sa. Ho, ho, aia, am urcuit el șoris.
ცოტა მუქიფერია ჩასხმული ვიდრე აი ეს ზემოთ შედარებით. და იქ როგორ ჩავასხავ? მაგფერო მასკანთან გადმოვიტანოთ. ხო და როგორ უნდა ჩავასხათ? აგერ არის პიპეტკა, კი ბატონო, აი ამ პიპეტკით მე ავიღე ახლა ეს ფერი, აგერ ამ მუქი ფერი, აგერ ავიღე, აი, მაგრამ აქ როგორ ჩავასხე ახლა ამ ადგილებში მაღაზია მაქვს საუბარი. პირველ რიგში რა უნდა ვქნათ? იქ რო ეგ ფერი ჩავასხათ. აბა ხებმაც. კონკრეტულ ადგილზე მე რო რაღაც ფერი ჩავასხა. რა უნდა ვქნა იმ კონკრეტულ ადგილზე? უნდა მოვნიშნო ხო? ეს კონკრეტული ადგილი ხო უნდა მოვნიშნო, ისე ფერს ხო ვერ ჩავასხა. ეხა მე რო აქ alt backspace-ით ჩავასხა, მთლიანად ჩაეცმება ეს. აი მთლიანად ჩაეცმება, ხო? ესე იგი რაღაც კონკრეტულ ადგილზე მინდა ეს ფერი ჩავასხა. ამიტომ როგორ მოვიქცე? უნდა მოვნიშნო, ხო? როგორ მოვნიშნო ახლა, აბა? ახლა ეს მითხარით როგორ მოვნიშნო? ბევრი მონიშნვის ხერხი არსებობს ამისთვის. მოსანიშნი ხელსაწყოების მეტი რა ვიცით. ნავა. მითხარით, კაცო. პირველი ხელსაწყოთი. პირველი, რომელი პირველი? პირველი გადასატანი არის. ამით არა. ამითაც ვერ მოუნიშნავ, ეხლა რანაირად ეს არის ესეთი 4-5 მოსანიშნი და ამით როგორ მოუნიშნავ? ვერ მოუნიშნავ, უნებრივია. რამოდენიმე გზით შეიძლება მაგის მოვნიშნა და აბა პირველი ელემენტარული აი თუნდაც ავიღოთ რახან ერთი ტონალობის ფერი უნდა მოვნიშნოთ აი ეს მეჯიკი ხო დავაც გაპუნოთ აი ოღონდ ნახე ახლა რა ხდება აი აქ მეჯიკმა მოვნიშნა მთლიანად ამიტომ აი ეს სადგევარ მე ნახე სადგევარ ყვითელზე მე უნდა მოვნიშნო აი აქედან აქედან აი აქ ამაზე უნდა დავდგე. ერთი ესეც გაითვალისწინეთ, რომ აი ამ ლეიერზე არ ვდგევარ და სხვა ვერ მოვნიშნო. ეხლა როგორც კი დავაცკაპნებ ნახე. აა ისა. ამ თლიან ლეიერზე. მაშინ აა ნახე, ანუ მე რას გულისხმობდი, რომ თუ აი აქ მარტო ამაზე დავაცკაპნებდი რახან აი ეს საზურები არის აი აქ. სავარაუდოდ არ უნდა მონიშნულიყო მთლიანად, მაგრამ არც ეგ არის პრობლემა. შემიძლია აი ეს ხელსაწყო გამოვიყენო, ნახეთ. პოლიგონალური. ნახეთ, აი როგორ გავაკეთო ეს. აი ესე წკაპით. აი აქ წკაპით ესე. აი ესე გავყვები. აი ესეთნაირად გავყვები ამას. ანუ ბევრი საშუალება ისინი ყველა ვიცით ჩვენ ყველა გვაქვს ნასწავლი და აი აქ აი ეს მოვინიშნა ჩვეულებრივ ავიღებ ახალ ლეიერს და ჩავასხამ იმ ფერს რაც მინდა alt backspace-ით control d-ი მოხსნი მონიშნოს და აი მივიღე ის რაც უნდა მიიღო ანუ ძალიან ასე ვთქვათ მარტივი და ელემენტარულია იმიტომ რომ ჩვენ ეს საშუალებები ასე ვთქვათ ყველა ვიცით და გამოგვიყენებია. ეხლა აი აქ რა არის? ჩასხმული არის გრადიენტული ფერი. გრადიენტული ფერი არის ჩასხმული ამ ყვითელზე. ხო, ეგეც შეიძლება კი ბატონო, აგერ გადავიდეთ გრადიენტზე. აი აქედან. და ვიღოთ მოდი აი ერთ ხარეს. ჩეულებრივი აი ეს ფერი. მეორე მხარეს აი მუქი ფერი შედარებით აი ეს. ოკეი, რილაქსე დაცკაპუნებით. ა მოვნიშნოთ მოდი აი ეს. როგორ უნდა მოვნიშნოთ? კონტროლზე დაცკაპუნებით მოინიშნა აი ეს. და გადავატაროთ.
Pont pirikit. Pirikit, ai es. O, tan, eha nachet rachteva. Ho, nu e șegizlia, kibaton, nu e radialurit, princip și ara, linerul, ceas ma undu, da, kibaton, control de timo, snat, nu știu, da, igive gawa, ke tot echla, ai am ze, ai am care taimus. Acat ma unici not controlit. Da, ce eu le vreau, acat zgada vata, rot ai es. Control de timo, snat, nu știu, da, abaton, zustat mi viretis. Rats unda migvego. Tanarcheni uqe ekhla ak martivat. Tsartseris gaketeba. Rogor tsxteba, modi ragats shevetsadot mains daakhlovit ais natsili mains gavaketot. Avigot tekhel satsqo. Ceva ți capul nu tai, iac. O, da, hei, hlais, cursori logor, ar zembu, da, cu emoția mu, am dero, arceul e AIS. Arceul tai, e snazili. Ceva ți capul nu. O, da, ca eu, o, te hla. Ratcma, unde, gir, s-a luat, ai să-ți samuți. Idia, modi aviot. Mod starova. Da, e stauzerov. Da, da, e tam mod. Mod sta didiki mogu vida, magram principi, principi gavakit. Ta e se. Šemdek, idia aviot. Ar trebui să atras tavat scapunat nevis mire adgilze da. Și v-am ținut ce am înțeles că te va este tot cum eti pixeli au eu nu principii tori dar am ținut mereu cu e. Este să tratăm o rotaiac. Ai este. Nu, radcma unde zomeps mere davalebis dros miakciet quratgeba. Da kidi avigot zarzera. Shedarebit mcire, sadgatsa ek 12 pikseli avigot an 11 da ragatsa. Mikrofoni gamortet megovrebo tu ar gjirdeba. Ai es. Ai se martiva ce guzlia. Ai amis, ai sutcat mugvare pa. Și ai guzli as, control tetic, ide dava pataraut. Ai set na ireta, pidiki tes gauzar dot. Ai s, control t. Zadras da ahlovit, ai seti raut scavacat, ta ies. Da, nu artivat. Ova guarib, ta iam, ai sutcat sakmas. Unde ai acat ca ai tu alis ținit roi în ahin? Zemu tațe va mugițem să aiem na țeris. Od nou vrot. Ai es. Șo, uiți am vrutat. Naizet simetria și. Mogiți să-ți mușoară. Nu este nici hata să-l arăți logo-ul bia, dar ce anahate bia are, bun, nu vreau ia maseha. Ce i-l lăsat, mi-a nestrisnat ili, ai es magali, dar ce mi-l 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 ce mi Ahal layer de chavascat. Ai se vezi muki peri, ai se. Alt backspace it. Și am de ghes isarakuia.
Emnec na chiar așa îl băgau că tot este ca dava pataraot selectidan. Transform selectit dava pataraot hai să shift altit. Hai să. Da, ce tot aici de mă gândesc să pataraot. Shift altit. Hai să. Nahet. Cum da, exigze și ciovia, ai să cavati, da, tarato. Ai hlamas. Tu dava tu ca un delay C. Da, control D ti mohsnit, nu nici nu, ai mi-i rept, ima sat. A care mi-i rebuli. Urod, ce gle patarat, ai un control T ti se guzli, ai să dava patarat, shift altit. Da, ai es magazin mochi doheli, ha, ai o aia, ca pirul el sa-ți oti, ai se marti, o tai, ca da, vita un trogul cakari. Nu, ai se lagat, sa an altit tava copii, o tați amo, o tați sadrat, i kneva kidera, as nazili, ai a kese, pe gunia karim zgausi, da, se șende, gubrol te hlama sразу, un trom, prom cu tali peria, an es peri un dagu, o da ceagusha. Odi e ghetu na hot. Da, copii, rota, e spăgat, am avut nici not, vreau pipet, gitau, e rota, la esperi. Da, alt backspace, ceau, asta, ai, ac. Control de timp, ok, n-am nici not, ai, zusta, te gibem, e rota, acat, acat, se hlam la hot. Ai, es, romelia, ac, control de dag, dați caponevit, am avut nici net. Alt backspace, ceau, asta, ai, esperi. Control de timp, ok, n-am nici not. Ai, să tira, acat, se vișe, guzlia, moglet. Gava, e tot. Ai să te naiat. Rogurt, ai acari moțemul lui. Igiu ia cațori patara, hazi și guzli, ia gava, e tot. Es. Pe un aerat ce e leva, ake dana ce guzli, ia da, vreau hazi zgavle, uita ce guzli. Es mașina, ahloși unda mă uita not. Pirikit poduși, ahloși mă uita not. Ai, ac s-a dat nori patara hazi, este ca va vlot. Ai, es. Nahot eha, ce au le vreuze rogur gamu ci tebe, ho. Ah, loi, ta este tira a ca ikneba, ki va tonu, au iot. Uite li peri. S-a dat ca ne bismir peri, au iot, alt backspace, ta ha layer de ceava sat. Control D ti mohsnat monishna. Na ese. Martivat cheguzlia dava kopirot, ai pirveli khelsa tsqo avirot. Alt dava tskaponot da tsamovirot ai aket. Dan cheulebri vakat tsartsera. Gavaket tot. Am sadros da akhlo, vit albat 11 12 pixeli. Ce ai es? Tamit. Nu de aici, în afară de nou, eu te sat, ați aici ce ați capunut. Asta este 11 pixel. Da, da, observat. Da, da, uite, am hotat, da, uirot. Ceau, s-o taiac. Ais. Nu e clar, pe reptan dacă au și rebit, asta e șem de gac, didia s-o iubit seria, cu ați ochii de asta e șem de gac, și guizlie, da, martiva, tocmai. Ce nu uitați am ischerchi da metodi, esari suke ai, ai akedan, nu perit, kiva to no se guzli, a vii tot is perit, a ci o kolo sunt trevași, da aseve, ai se o didi asue bit, anu caps luki trocer, holme ai es, ai doma ca sorgel dați capune, vii mă uniș naut. Te felicit cu carceului. Da, ai amazat tu gadaurta, Jerry Kneva, ai amazat tu gadaurta, tu Kneva.
boldi, amaze tu gadavrtavt ikneba ai როგორც იქ იყო და ოკეი რილაქსზე და დავეთანხმებით და მივიღებთ ზუსტად იმას რაც უნდა მიგვეღო და საბოლოო ჯამში ნუ მივიღეთ აი ეს ანალოგი აი ამისა აი ეს წვრილმანებს მიაქციეთ ხოლმე ყურადღება să abolu ojam și mi-e greu timp să dec să atun am igur. Moglet, ce kit hobby abam? Qua kam standard ca și debit. Mi-e mai ușor, nu? Romeli. Sam Harris Hunai, de Sam Harris Hunai. Rogul de gauti ce grani? Backgroundi. Aka? Esa, ho, tau și es. Ponze me obnevit, ho? Ki magazin? Ah, ki baton, ki baton, eha. Შემდეგ შემოსვლაზე კი ბატონო კიდე ერთხელ ახსნე მაგას ამ ანუ ესეთი კუთხე რომ მივიღეთ ხო თითქოს ესეთი კუთხე როა მიღებული კი კი ბატონო და მაშინ bare მაეს ნაწილიც უბრალოდ როგორ გავაკეთეთ ეს ყველაფერი აი შეხედეთ ავიღე ახალი ლეიერი ფერსოცავასავა ახალი ლეიერი ავიღე Da, gwinda amaze chavasxat, ese igi background-ze ai eseti efekti miwiqot. Ak ekhla ori feria faktiurat, anu erti muki, erti ghia. Amiton me ubralt es shuaze gavqavi. Ai am khel saqoti, ai nakhet. Shuaze, nu shuazets ar ari, daakhlobt es aketa mkhari upro meti, amiton daakhlobt eset ragatsas vaketeb, ai. Da, akeda navigot es muki feri. Pipetkit. Da, ai ak mam layer-ze chavasxat, ai. Alt backspace-it chavas. Aket kho damrcha ekhla me ragats natsili. Shemizlia kidi akhali layer-i avigo. Da imaze chavasxa an aketa natsili. Ai ese movnishno. Da, aket chavasxa uke es ghiaperi. Ai es ghiaperi ai aket. Alt backspace et ekha chavasxa mai ghiapers. Control D ti moxsni monishnos da ai miwiges es kutkhe ai. Eseti ragats. Ubrolt ai ak ekhla me rogors davinakhe. Titkos aris gradienti ai ak umpro ghia ak umpro mukia. Da, ეგრე გავაკეთეთ ორი შეგილი, ესე პირდაპირაც აქედან აიღო ღიაფერი და ჩაასხა და კუთხეს მერე ამასაც რომ დავუმატებ იმ კუთხის ეფექტს თავისუფლად ქმნის. მაგრამ გრადიენტი ავიღე მე უბრალოდ, თითქოს რა ვიცი, ესე მომეჩვენა, რომ გრადიენტია. Და ამიტომ ეხლა აი აქ აი ერთ მხარეს ეხლა მე აქ დავაწყაპონებ ამ ერთ მხარეს ავიღე რაღაცა უფრო მუქი, აი აქედან უფრო მუქი ადგილი. Da, ia că dan un proai să atrag zghia adgili, ia că ai zghia, zghia pe rea. Înainte dacă ați chans, gradient ciro, achet muki, achet zghia pe rea. Da, mereu cu ez, ca avatar, ia iac. Ai zi. Control D, timo, să nimă. Și da, ai da, hoid, mi-i reis, rațunda, migu, ego. Da, dar ce nimere u cu ez, rați gava, că te-a ce aurta un la pers, iac. Arapes, მოკლედ სახში ეს მოსინჯა ესე და არაფერი სირთული აქ არ არის, გამოგივა ჩვეულებრივ როგორც უნდა. ესეთ გამოგცლო და. Და მოდი ახლა ერთი ვარიანტი ბარე. ბარე მე ახლა ისიც გავაკეთოთ. Ну, სავარაუდოდ ახლა ეს შეიძლება ხელითაც გააკეთო. Ახატო, აი მოდი აი ამ ერთ მონაკვეთს გავაკეთებ. Dar ეს შეიძლება ახლა რაღაცა ნუ ასოს მიამგვანო ან რაღაც გავსი და ანუ ეს თუ არის შრიფტი ესეთი ფონტები არ ვიცი მაგრამ ხელით შემიძლია გავაკეთო და როგორ აბა თქვენი აზრით როგორ შეიძლება ეს როგორ
როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ? ფენტულით რო გავაკეთოთ? Ვნახოთ, მოვსინჯოთ ფენტულით. Მოვსინჯოთ ფენტულით, როგორ გამოგვივა. Ვავიღოთ ფენტული, ნახოთ როგორ გამოგვივა, თუ არა და რაღაცა კომბინაცია შეიძლება შევიმუშავოთ. Მოდი ფენტულით სწორად გავაკეთოთ, აი ახლა ამდენი ეს რატო გამოვიდა. აი არ გვინდა, მოდი მაშინ ეს რაღაც ესე გავაკეთებ. აი ნახე, ფენტულით შეიძლება გამოგივიდეს კი ბატონო, მაშინ აი ესე. Ну, მე გავასწოროთ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეხლა ეს არასწორი მუშაობათ მიმაჩნია მე, მაგრამ მოდი აი ესე შევკრათ და ეხლა ვიმუშაოთ ამით, ამით უბრალოდ. ამიტომ მინდოდა სახაზავები, რომ სწორად ყოფილიყო ეს ყველაფერი. Ну, в любом случае, შეგვიძლია გავასწოროთ ესე. ხლა აი აქ მანძილი. ცოტა ზემოთ ავწიოთ ეხლა ეს მანძილიც აი ესე. Да, я ხა ჩავასხათ ფერი. Марჯვენა ღილაკიდან, make selection. Да, ჩავასხათ ყვითელი ფერი, როგორც აქ არის. Ну, аказ градиентული ფერია და მე ნუ градиентის შერჩევა მოკლედ იცით და ესე გააკეთეთ. ხამაში ჩავასხათ ყვითელი ფერი. აი ახალ ლეიერს ავიღებ. ავიღებ ფერს. ყვითელს და alt backspace-ით ჩავასხავ. Და control D-თი მოხსნი მონიშნას. Და მე თუ გავა მე ისევ მაშინ აეს გვინდა, რახან თქვენ ესე მითხარით, რომ ამით გავაკეთოთო, მაშინ კიდე ესე გვინდა. ნახეთ რა ხდება. ესე იგი, აი ეს. მოდი, აქედან ხო არ დავიწყოთ, ჯობია. აი ესე. არა. წრის ნაწილიდან შეიძლება მივიღოთ, უბრალოდ რახან ხელით გვინდა ხატვა, თორე წრის ნაწილიდან შეიძლება მივიღოთ ეგ ჩვენ. ეთი აბა ისე ნახოთ. Ну, მოდი ჯობია წრის ნაწილიდან მივიღოთ. თუ არ ვცდები, ნახეთ. ავიღოთ ხა აქ წრე. ე ცენტრიდან გავატაროთ. დაახლოებით ესეთი რაღაცა. წამოვიღოთ აი აქ ესე. და მოდი აქ ჩავასხათ ფერი. ეო, ერთი ცოტა ოდნავ გადიდება მოუწევს ამას, ოდნავ, აი აქ კუთხე რო დაფაროს. სავარაუდოდ ესე. მოდი იყოს ესეთნაირად და მოდი ახლა ჩავასხათ ამაში ფერი. აი ახალ ლეიერზე ავიდეთ. და ახლა ჩავასხათ მოდი ეს ფერი alt backspace. Control D-თი მოხსნათ მონიშნა, კერ მონიშნა არა პრინციპში არც უნდა მოხსნათ, უბრალოდ ეს მონიშნა გადავაადგილოთ აი ესე. და delete-ით ოღონდ ნახეთ რა ხდება, მოდი პრინციპში ეს ზემოთ ავიტანოთ. და აქ სხვა ფერი ჩავასხათ, რომ ხედავდეთ. ჯერჯერობით სხვა ფერი ჩავასხათ, რომ ხედავდეთ. აი control backspace-ით თეთრი ფერი. Control D-თი მოხსნათ მონიშნა. და ახლა მოვნიშნოთ ისევ წრე. რატო უნდა მოვნიშნოთ წრე? იმიტომ რომ აი მე ეს მინდა ჩამოვაჭრა ეს ნაწილი. აი ეს ნაწილი მინდა ჩამოვაჭრა. წრეს გადიდება მოუწევს. Transform Selected. Shift Alt-ით. აი ესე. და delete-ით. ეს ასე წრეზე ავიდეთ, delete-ით. ჩამოვაჭრეთ Control D-თი მოხსნათ მონიშნა.
Nu, principiul și mai înțeleg mi-i retis națiile. An ertița amit modi. Este re. Ta hloși. Este tnairat. Mi-o abate ha modi mouniș no ta ieseț. Acați ghiu peri ceavascat. Alt backspace-it. Control D ti mogu snat monišna. Ta še guzlija jak hloši tu movitant. Zedmeti raga cebi zavša lot. Saš leli, tam še guzlija suhana ira tac gagu eke tebina raga cargi herhi arga mogu vidjeti. Še guzlija suhana ira tac gagu eke tebina. Zan martivat. Imitoro zustat analogi titko sarari. Tamam, odi ekle adgilebi çe uçvalı tamam nakot raga mogu. Kontrol minus it. Oksnat da ma inca iz usta tiseti arga mogu vidar ogorcu window da. Savara ulot jobi ise o... pentulit kava keto tesu el laperi. Kai davale bir sakit mokcimet maşin ayam. El laperi şeyet sadet tayes nazileva pentulit kava ketot. Kargit, cu aks rami şekitxebi am amasdan dakavşirebit. Meara. Ki batonu, tu rami şekitxebi ar gakt, maşin davalebis saxit. Nu moklet gekneba tayes. Da şeyetsadit, kaaketa tu rami şekitxebi geknebat. Çayinişnet, da kidev. Ertqal gavarchiot da gavaketot.